მოგესალმებით მეგობრებო, თბილისის მთიანეთიდან ძლივს მზემ გამოანათა და პატარა გასეირნება მოვაწყვე ამ ახალი მოდელით და მოტოციკლეტით. პირადად ვაპირებ რომ შევიძინო და მომეცა საშუალება გამეკეთებია ტესტ-რაიდი დღეს უკვე მეორედ და კიდე კაი რომ მეორედ მომეცა საშუალება, რადგანაც პირველ და მეორე ტესტ-რაიდს შორის სხვაობა დავაფიქსირე. და ჩვენი დღევანდელი პატარა რგოლი შეეხება როგორც ჩემი პირადი საშუალო სტატისტიკური მოტოციკლეტებზე ძალიან შეყვარებული ფერხორციანი ადამიანის დავიწყების გაზიარებას, ასევე მოკლე თეორიის მიმოხილვას რა კონცეფციის მოტოციკლეტია და რა უნდა მოველოდეთ ამისგან. დავიწყებ ზოგადად მოტოციკლეტზე საუბარით, ეს არის ესპანური წარმოშობის რიეხუს ფირმის ავენტურა 307 რალი. ეგრეთ წოდებული dual sport მოტოციკლეტი ორმაგი დანიშნულების. მისი ორმაგი დანიშნულება გამოიხატება როგორც გზაზე მოგზაურობაში, ასევე ბუნების წიაღში, მინდვრებზე, ტყეში, უგზოობაზე გადაადგილების საშუალებაში. ვინც ბოლო წლები თვალს ადევნებს ზოგადად მოტოციკლეტების ახალი მოდელების შემოდინების დინამიკას, ალბათ დამეთანხმება, რომ ყველაზე მოთხოვნადი და მზარდი სეგმენტი არის პატარა კუბატურის dual sport მოტოციკლეტი, როგორც არის ეს მაგალითად. პატარა კუბატურში გულისხმობ დაახლოებით 300-დან 500 კუბური სანტიმეტრის დიაპაზონის მოტორის მქონე მოტოტექნიკას. სავარაუდოდ მიხვდა ხალხი, რომ ამ რაღაცა 300 და 400 კილოიან ედვენჩერი კი ქვია, მაგრამ ასფალტის გვერდზე გადახვევა რთულია და უკვე ძალიან დაფასდა სუბუქი წონა და მოქნილობა, რომელიც ამ მოტოციკლეტს ახასიათებს. ეიკმაზე შარშან 2025 წელს მოხდა პირველად, 2024 წელს მოხდა წარდგენა მოდელის. გამოშვება დაიწყეს 2025-ის ბოლოს, მაგრამ ყურადღება მაშინ რომ მიიპყრო კონცეფციით ამ მოტოციკლეტმა. მე პირადად მგონია, რომ რიეხუ ბევრი წელი Honda CRF 300 რალის წარმატებას აკვირდებოდა, შეისწავლიდა უკუკავშის კრიტიკულ რევიუებს და კონცეპტუალურ დონეზე, ხაზგაუსმო მინიმუმ კონცეპტუალურ დონეზე ეცადა დაედო გაუმჯობესებული ვერსია Honda CRF 300 რალის. Honda CRF 300 რალი არის ფანტასტიკური მოტოციკლეტი, საუკეთესო და ალბათ 100,000-ობით გაყიდული, სანდო დაგაბერებს, მოკლავს, საფლავში ჩაგდებს, შვილიშვილები ივლიან, მაგრამ რა ქნა რიეხუმ ჩემი აზრით შემყურე ამ Honda CRF 300 რალის კრიტიკისა. პირველი და თავი მე ხო მართალია კიდევ ერთ რაღაცას დავამატებ, მე მყავდა Honda CRF 300 რალი, ბოლო რამდენიმე თვე გავყიდე 3 კვირის წინ და პირადი გამოცდილებაც მაქვს მაგ მოტოციკლეტის სიარულის და ცოტა მეც ითამამეს მაძლევს, რომ ესეთი ჩემი მოგზაურებული აზრი შემოგთავაზო. პირველი და ყველაზე გავრცელებული კრიტიკა Honda CRF 300 ოჯახის და 250-საც მანამდე იყო, რომ ძალიან რბილი დაკიდების სისტემა აქვს. ამბობენ, რომ 2025 წლის მოდელიდან შეიცვალა და გახისტა, მაგრამ ასე რომ ამას ფიქრობდნენ ამ მოდელს, მაშინ რბილი ქონდა ყოველ შემთხვევაში. ეს ამაზე პასუხი გასცა რიეხუმ და სრულად რეგულირებადი დაკიდების სისტემა აქვს წინაც და უკანაც და ჩემი გაბარიტების ადამიანისთვისაც კი, ეხა დღეს და წინა ერთი კვირის წინ ტესტ-რაიდზე რაც ვიარე, აბსოლუტურად სტაბილური და რელევანტური დაკიდების სისტემა აქვს, აი ამ სახის მიდამოზე სამოძრაოდ, გორაკები, მინდვრები, ჰარდენდუროში სიარულის უნარჩვევები მე არ მაქვს და არ ყოფილვარ და ვერ მოვიტყვები, მაგრამ CRF-თან შედარებით გაცილებით კარგი დაკიდების სისტემა აქვს, ესეთ კარგი გაგებით ხისტი, რომელიც როგორც ტრასაზე უფრო სტაბილურია, დამუხრუჭების დროს უფრო ნაკლებად ყვინთავს, მოსახვეებში უფრო სტაბილურია და ბევრად უფრო კარგად ყლაპავს უსწორმასწორო გზებს. მეორე კრიტიკის, მეტნაკლებად კრიტიკის ობიექტი იყო სიმძლავრე Honda CRF 300-ის, რომელიც სადაც 27-28 ცხენის ძალის დიაპაზონში მერყეობდა და რიეხუმ ამაზეც თქვა, რომ აი მე 33.5 ცხენის ძალას ჩავბერავ ამ მოტოციკლეტზე და მართლა აი თორქით და ეხა ჯერ ეს სულ ახალი 158 კილომეტრია გარბენი წეღანო დავხედე, ანუ ეს გასახმარისების რეჟიმშია,
ეს აპკატკას რასაც ვეძახით, ამიტომ ეხლა მაინც და მაინც არ შეგვიწუხებია მოტორი დიდად, მაგრამ ეთყობა რომ აი თორქით გაწევით და აჩქარებით ის იგრძნობა ის 4-5 ცხენისძალის სხვაობა ნამდვილად Honda-სთან. და მესამე პუნქტი, რომელიც ამას ჩემპიონობას ანიჭებს, არის საწვავის ავზის მოცულობა. Honda CR300 რალის მართალია 13 ლიტრის დიაპაზონში აქვს და არა აქვს ისეთი პატარა ბაკი თუ ეკონომიურად გავითვალისწინებთ, მაგრამ L ვერსიას აქვს 8 ლიტრიანი ბაკი, რაც სამოგზაუროდ დიდი ბარიერი და ხარვეზია. რეხუმ გადაწყვიტა და 21 ლიტრიანი საწვავის ავზი დაუმონტაჟა მოტოციკლეთს, რომელიც თავისი ფორმით ქვევით, ანუ მოიცავს კორპუსის ქვედა ნაწილს, სიმძიმის ცენტრს ადაბლებს და მინიმუმ 500 კილომეტრიან მგზავრობის დიაპაზონს გაძლევთ, რაც ძალიან მაგარი. ეხლა რაც შეეხება, ნუ ხე Honda-ს არ ვადა, უბრალოდ კონცეპტუალურ დონეზე იყო ის. რაც შეეხება მოტოციკლეთის გულს და სულს, მოტორს, ეს მოტოციკლეთი ამის ფასი დაახლოებით ეხლა საქართველოში არის 5300 ევროს დიაპაზონში, სალონის ფასი. ამ ფასის შესაძლებლობა წარმოშვა იმან, რომ მოტორი ამ რეხუს აქვს აღმოსავლეთიდან წარმოშობით, კონკრეტულად ლონჩინის ფირმის ეს ჩინური გიგანტური მოტომწარმოებელია, რომელიც 10 წლეულებია BMW-ს მოტოციკლეტებისთვის ამზადებს მაგალითად ძრავებს. და როგორც თვითონ რეხუც წერს, ეს ლონჩინის ძრავია, რომელიც Kawasaki KLX 300-ის ანალოგია. ის ანუ ჩინელები ხო ჭკვიანი ხალხია და საუკეთესო და გამოცდილ აგრეგატებს აკოპირებენ. გადააკოპირეს წლების წინ KLX 300-ის ძრავი და რომელიც სხვათა შორის რამდენიმე წელია Vogue 300 რალის მოტოციკლებში გამოიყენება და აი ზუსტად გუშინ უყურებდი, ბევრი პრეცედენტი აქვს 30000-400000 კილომეტრი გავლილი ყოველგვარი პრობლემის გარეშე. მე თვითონ მყავდა BMW G650X-ი, რომელსაც ქონდა ლონჩინის, აი როტაქსი ჩაანაცვლა, მე მაქსერიაში ლონჩინია ძრავებით, ეს როდის იყო 15 წლის წინ და ფანტასტიკური, ყველანაირად უპრობლემო ძრავი იყო. ანუ დღევანდელ გლობალურ სამყაროში თუ გინდა რომ კონკურენცია გაუწიო ფანტასტიურ Honda-ს, რაღაც უნდა მოიფიქრო ისეთი, რომ შენი ფასი მასთან შედარებით იყოს კონკურენტუნარიანი და ეს გზა აირჩია რეხომ ესპანელმა წარმოებებმა კოლაბორაცია გააკეთა ლონჩინთან და ამან ბიუჯეტის დაზოგვის საშუალება მიცა. მოკლედ ეს თეორია, რაც ამაზე ვილაპარაკეთ. თვითონ მოტოციკლებს რაც შეეხება არის Suzuki 137 კილოგრამიანი მშრალი წონა. ამას თუ დავუმატებთ 21 ლიტრიან საწვავის ავზს, ზედს და ასე შემდეგ, გაგრილების სითხეს, სადღაც მაქსიმუმ 160 კილომდე ადის სრულად დატვირთული. რაც ასევე dual sport-ის კვალობაზე გადასარავი მონაცემია. ჯდომის სიმაღლე არის 99 სანტიმეტრი და ნუ აი ჩემნარი ხალხის კარგი ის არის, რომ წონის წყალობით ძალიან მარტივია ფეხების დადება უკვე მიწაზე და ესეთ უსაფრთხოდ გზნობს ადამიანი თავს. მოყვება საბარგული ქარხნულად, რომელზეც შეიძლება დამაგრდეს პატარა ზომის ნაჭრის კოფრი ან ჩვეულებრივი პლასმასის კოფრი და აღჭურვილი არის ბევრისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გაჯეტით, რომელიც არის ეს 7 ინჩიანი TFT ეკრანი, რომელსაც გააჩნია ტელეფონთან დაკავშირების ფუნქცია. შეუძლია სარკისებრი არეკლა გააკეთოს თქვენი Google Maps-ის და ნავიგაცია გადმოიტანოთ ეკრანზე და გარდა ამისა, მშვენივრად იკითხება სხვათა შორის მოძრაობის დროს ყველაფერი კარგად ჩანს. ასევე აქვს USB-ს დამტენი და რაც უკვე ვთქვით, სრულად რეგულირებადი დაკიდების სისტემა, ეს კომპრეშენი, რებაუნდი და ასევე უკანა ამორტიზატორის სრულად რეგულირება. ეხლა ჩემი პირადი შთაბეჭდილება მინდა გაგიზიაროთ. გამომდინარე იქიდან, რომ აი წეგან გითხარით, რომ Honda CR300 L-ი მყავდა რამდენიმე თვის წინ. გარდა ამისა, dual sport-ებიდან მყავდა Suzuki DRZ 400 SM-ი და S-ი, ორივე მოდიფიკაცია და მყავდა Honda XR 650 L-ი, ეს დინოზავრი ძველი კლასიკური dual sport-ი. ამ პატარა გამოცდილებიდან გამომდინარე მინდა გითხრათ რა მომეწონა ამაში და
რა პატარა კრიტიკის პუნქტები შეიძლება ყოფილიყო. სუპირველად 1 კილომეტრი ქონდა გავლილი პირველი ტესტ-დრაივი რომ გავაკეთე, ანუ პირველი მე გამოვიყვანე ბაიკლენდიდან რომ გავიარე. ძალიან მომეწონა მაშინაც და ეხლაც ერგონომია. ჯდომის პოზიცია, ფეხების განლაგება, დაშორება საჭის, ფეხზე დამდგარი საჭის დაშორება იდეალური აქვს ჩემთვის. სკამი ძალიან კომფორტული აქვს. ბევრი არ მივლია მართლა გითხრათ, მაგრამ პირველი შთაბეჭდილება ძალიან კარგია. დაკიდების სისტემაზე უკვე გითხარით, დაკიდების სისტემა არის ჩემი აზრით ჰაილაითი ამ მოტოციკლეტის. ანუ აი ჩემი გაბარიტების ადამიანისთვის აბსოლუტურად ადეკვატური არის. პირველ გასეირნების დროს არ მომეწონა წინა მუხრუჭი, მაგრამ ეგ პრინციპში ლოგიკურია, სანამ ხუნდი მოჯდება და მოცვდება წინა სამუხრუჭე დისკზე, ამას ჭირდება რაღაც კილომეტრების გავლა. ეხლა უკვე 151 კილომეტრია გავლინე ამ ეტაპისთვის. უკვე ამის მუხრუჭი ჩემთვის კრიტიკის პუნქტი აღარ არის და ეგ მაგას ხაზი გადაუსვი, კარგად უკვე საკმაოდ კარგად მუშაობს. უგზოობისთვის იდეალურია, იმიტომ რომ ABS-ი ერთობას, ხო, გამორთულ ABS-ის დაბლოკვის რისკებს ამცირებს და ტრასაზეც უკვე ადეკვატურად ამხრუჯებს. უსე უნდა აღვნიშნო, რომ მე უკვე ამის Brembo Sinteris ხუნდები მიპოვე და გამოვიწერე 21 евро ღირს, რომელიც ალბათ 30-40% უკვე გაამჯობესებს წინა მუხრუჭის მუშაობის ეფექტურობას და ეგ კრიტიკის პუნქტი უკვე გაქრა ჩემთვის პირადად. ორი რაღაცა იყო კიდე, რაც ცოტა თვალში მოხდა ნეგატიური თვალსაზრისით. ერთი იყო დაახლოებით 5-6000 ბრუნის დიაპაზონში ვიბრაცია, უბრალოდ რეზონანსი ვიბრაციასთან და ცოტა ხმა ეცვლებოდა, მაგრამ ანუ ჩემ წინა dual sport-ასაც რო და ერთცილინდრიან მოტოციკლეტებს რო გადავხედოთ, რაღაც ბრუნის დიაპაზონში ყველა ერთცილინდრიანს აქვს ეს ვიბრაციის შეგრძნება და მაგ პრინციპში ეს ერთცილინდრიანი მოტორების ერთგვარი ბედი არის, ანუ შემაწუხებელი იმდენად ნამდვილად არ არის, უბრალოდ პირველი დაჯდომისას განსაკუთრებით იგრძნობდა. თან უნდა აღვნიშნო, რომ ამ გასახმარისების ეტაპზე ინსტრუქციიდან გამომდინარე უწერე რომ 5000 ბრუნზე ზევით არ უნდა ერთა, ზუსტად 5000 ემთხვევა ეს ვიბრაცია და შესაბამისად მაგით უფრო მოხდა თვალში, რომ პატიოსნად დავდიოდი ხო უფრო ჩქარა არ მივლია. დღეს 7-მდე ავედი და მე აღარ აქვს სხვათა შორის და ეგეც ის არის. და ერთი რაც ბოლო პუნქტი, რასაც პირველი და მეორე ტესტ-დრაივის შორის უკვე მივხვდი რომ მიეჩვევა ადამიანი არის ზოგადად ამის გაზის მგრძნობელობა. პირველად რომ დავჯექი, მომეჩვენა რომ ძალიან ისეთი მგრძნობი არის, გაზი ქონდა და განსაკუთრებით უგზოობაზე სიარულის დროს უფრო ამ კლაჩის ამ შეჭიდით ცეპლენის ხმარება უფრო აქტიურად მიწევდა. აი დღეს რო ვიარე, უკვე ხვდები რომ ამას ადვილად ეჩვევა ადამიანი, მაგრამ გარდა ამისა უკვე ამ კონკრეტულ მოდელზე გამოჩნდა ძალიან ბევრი ტუნინგის მოწყობილობები, რომელიც შეფრქვის სისტემის მოდიფიცირებას აკეთებს და ამ on-off-ს რასაც ეძახიან ამ გაზის დაკეტვა გახსნის გრძნობელობას გაცილებით აუმჯობესებს ამ საწოვის მიწოდების კორექტირების ხარჯზე. ასე რომ საბოლოო ჯამში დღევანდელი გავლის შემდეგ მე ძირითადად მომეხსნა ის დარდი და უბრალოდ ფიქრები ის რაღაც პრობლემური მხარე ხო არ იყო, რაც შეიძლება გადაეწონა ყიდვის გადაწყვეტილება და 95%-ით დარწმუნებული ვარ, რომ ის მოტოციკლეტი, რომელსაც სიამოვნებით გამოვიყენებდი რეკრეაციული თვალსაზრისით. აი დღეს რო ვიარე სხვათა შორის ამ სკამით მე წარმომიდგენია რომ აი 2-3-4 საათი ტრასაზე შეიძლება სიარული ასფალტზე, იმიტომ რომ საკმაოდ რბილი და კომფორტულია და ნუ ამის მთავარი სტიქია არის მინდორველების დაპყრობა, ბუნებაში სიარული, რაშიც მართლა ძალიან მაგარია და ბარეურს აჯობებს ალბათ. ნუ მთავარი ხა რა თქმა უნდა დასამტკიცებელი აქვს ამ მოტოციკლეთს და ზოგადად ამ მოდელს, იმიტომ რომ სულ ახალია 2025 წლის ბოლოს გამოვიდა, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ რომ გარანტია მოყვება, ძრავი უკვე Watch 300-ში ბევრი წელია დგას და კარგად მუშაობს, დანარჩენი ხა ნაწილების ფასებიდან შევისწავლე, სტანდარტული ესეთი აღმოსავლური მოტოციკლეტების ფასები ძალიან იაფიღეს ყველა დეტალი, სხვათა შორის რაც შეიძლება ხა რომ დავარდეს და მაგალითად მუხრუჭის სახელური მოგიწოთ, ეგეთ რაღაცები კაპიკები რის და ხელმისაწვდომია და შესაბამისად ამის ყოლა შენახვა საკმაოდ პრაქტიკული და ალბათ ბიუჯეტურიც იქნება საბოლოო ჯამში.
დიდი მადლობა მეგობრებო, ამ მოკლე ვიდეო რგოლში ვეცადე გადმომეცა ჩემი პირადი სუბიექტური შთაბეჭდილებები საშუალო სტატისტიკური მოტო მოყვარული ადამიანის და ყველას გისურვებთ გადასარევ სეზონს. მგონია რომ ჩვენი ლამაზი სამშობლოს ლანდშაფტი ამ სტილის მოტოციკლეტებით საუკეთესოდ შეიძლება მოიაროთ და იმგზავროთ გადასარევ. დიდი მადლობა და კარგად იყავით.